გამოქვეყნებული და საზოგადოებისთვის ჯერაც უცნობი ისტორიული ნარკვევები ყოველ დილით ქართულ დილაში. რუბრიკა ჩვენი კუთხის ისტორია 8:05-ზე. ორცხელი ზურგის რაიონში ერთ-ერთი მთაგორიანი სოფელია. სხვადასხვა მიზეზების გამო დღემდე მონოგრაფიული შესწავლის საგანი არ გამხდარა. არსებობს ხალხური ეტიმოლოგიის რამდენიმე ვერსია. ესე იგი, პირველი ვერსია არის ვიღაცა მოგზაური იყო თუ ამ სოფელში ცხელი კვარი უჭამია და ამიტომ დაერქვაო კვარცხელიო. აქედან მომდინარეობს, მაგრამ ეს არ შეფარება სინამდვილეს. 1961 წელს, ესე იგი, 12 ნოემბრის გაზეთ მებრძოლში ზუგდიდის რაიონის სპელეოლოგ ბორის გერგედავას საინტერესო კვლევა გამოქვეყნებია. მისი განმარტებით, აქ დასახლებული ადამიანი იტყოდა კოლხელი ადამიანი ვარ, კოლხელი კაცი ვარ, კოლხელი ქალი ვარო და ესე იგი მისი მოსაზრებით კორცხელი მომდინარეობს კოლხელიდან. არის ასეთი მოსაზრება კიდევ. მაგრამ ესე იგი კორცხელს ადრე ერქვა კოცხელი. ხო და იმ ლექსიკონის მიხედვით, ესე იგი კოცხი, კოცხელი ნიშნავს თურმე მაგარ, ფირცხენ მყარ ნიადაგს. კორცხუა, ნიშნავს ესე იგი მოკვერცხნა, მოკვერვა, მოყვანა თავის, გუმბათის დადგმა, გაფირცხება. ამას ჰქვია თურმე მეგრულად კორცხუა. ასე არის ალიო ქობალიას მეგრულ ლექსიკონში. თუ თქვენ ფლობთ წინაპრებისგან ზეპირსიტყვიერებით ან წერილობით გადამოცემულ მასალებს ჩვენი კუთხის ისტორიაზე, მობრძანდით ათინათში და ერთად გავაცოცხლოთ ოდაბადეს წარსული.